ჩვენ რა შეგვიძლია, მოდი მაგაზეც გადავალთ, იმიტომ რომ ეხლა მართლა გვჭირდება ხალხო თქვენი დახმარება და ძალიან კონკრეტულ რაღაცაში ვართ ეხლა გაჭედილები რა. არის ძალიან კონკრეტული პრობლემა ეხლა რაც დაგვიდგა. ამ თვეში ეხლა რაც მოდის. ერთი ტელევიზიის აუდიტი გვაქვს ჩასატარებელი, ეგ ცალკე ხარჯია. თვითონ ტელევიზია როგორც ფუნქციონირებდა, ეგ კიდე ცალკე ხარჯი არის ისედაც და ესედაც, რაც გვქონდა. და ამას დაემატა კიდე ეხლა ეს 4-5 ათას ლარის, ასე ვთქვათ, იურიდიული და ასე შემდეგ საორგანიზაციო თემები. ანუ რაშიც ეხლა ვიჭედებით, ეგ არის ფინანსები. ოცნების ვიღაცა მაღალჩინოსნისთვის 5000 ლარი სასაცილო არის მაგ ფასის, ალბათ ვიღაცები ტანსაცმელს ყიდულობენ რა, ვიღაცას კურტკა აცვია 5000 ლარიანი და ვიღაცას ფეხსაცმელი. ჩვენთვის ეგ რავი, სხვა შინაარსის თანხებია, ხო? და ამიტომ ეხლა გვჭირდება კონკრეტულად ფინანსები, რომ ეს თემა გადავაგოროთ. რომ აი ერთხელ ხო ჩავატარეთ ეს ყრილობა და ყველაფერი გამართული იყოს სინამდვილეში, აი რაღაც ქუდი რატო არ გახურავს, ეგეთ ესე მოგვედავენ. ეხლა გვაქვს თავიდან ჩასატარებელი რა და მაგაში გვჭირდება თქვენი დახმარება.